ქუთაისის მუნიციპალიტეტის 2026 წლის ბიუჯეტი დამტკიცებულია. 2026 წლის ქალაქის მთავარი საფინანსო დოკუმენტი 125.124.800 ლარს შეადგენს. ინფრასტრუქტურის განვითარებისათვის 17.912.300 ლარია გამოყოფილი, დასუფთავება და გარემოს დაცვისათვის 13.316.000, სკოლამდელი დაწესებულებების ფუნქციონირებისათვის 27.135.000, კულტურის, ახალგაზრდობისა და სპორტის დაფინანსებისათვის 30.262.700 ლარი. ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალური უზრუნველყოფისათვის კი 10.391.500 ლარი. აღნიშნული პროექტში არ არის გათვალისწინებული რეგიონალური განვითარების ფონდიდან გამოყოფილი თანხები, რომლებიც ჯერ არ გამოყოფილა დღე-დღეზე ველოდებით განკარგულების გამოცემას და აგრეთვე სხვა დამატებითი შემოსავლები ინფრასტრუქტურის ნაწილში, რისი მიღების დაპირებას და მოლოდინიც ასევე გვაქვს. ყველა ეს თანხა, რაც მომდევნო წელს განკარგულებით გამოიყოფა, ასახვას პოვებს უკვე შემდეგ ბიუჯეტის ცვლილებებზე და ყველა ეს თანხა 100%-ით მიმართული იქნება კაპიტალური პროექტების დასაფინანსებლად. რაც შეეხება რეგიონული განვითარების ფონდიდან გამოსაყოფ თანხას ქუთაისთან მიმართებაში განსაზღვრული არის უკვე 14.500.000 ლარის ოდენობით, დანარჩენთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ როგორც მიმდინარე წელს გქონდა 40 მილიონი დამატებით გამოყოფილი ქუთაისისთვის, ასევე მომდევნო წელსაც ველით რომ გამოიყოფა განკარგულებით იგივე თანხა და დღეს მივიღეთ ქალაქის მთავარი დოკუმენტი 2026 წლის ბიუჯეტი. ბიუჯეტი გაზრდილი არის 125 მილიონ ლარზე მეტ შეადგენს, ანუ 8 მილიონით იზრდება. გაზრდილი ბიუჯეტი გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენი ქალაქისათვის განვახორციელოთ კიდევ უფრო მეტი პროექტი, ასევე სოციალური პროგრამები. მე მინდა აღვნიშნო, რომ ეს 125 მილიონი არ იქნება ბოლო ზრდა, ანუ მომავალი წლის განმავლობაში ჩვენი ცენტრალური ხელისუფლებისაგან კიდევ ველოდებით ბიუჯეტის გაზრდას და წლის განმავლობაში ეტაპობრივად დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უფრო მაღალ ციფრზე გავხდით. საკრებულოს ხდომაზე ოპოზიციონერი დეპუტატების მხრიდან ყურადღება გამახვილდა ხელფასების ზრდის საკითხზე და მის თანაფარდობაზე სოციალური პროგრამების დაფინანსებასა და სხვაობაზე სხვადასხვა უწყებების თანამშრომლების ხელფასებს შორის. 2026 წლის ბიუჯეტში, რომლის მთლიანი მოცულობა 125.124.800 ლარს შეადგენს, შრომის ანაზღაურებისათვის 61.159.900 ლარია გამოყოფილი. კარგია კიდე ერთხელ, როცა რაღაც საბაზო ხელფასი იზრდება, იქითა შესაბამისად საჯარო ხელეების ანაზღაურება იზრდება, მაგრამ გვაქვს სურათი, როცა ჩვენ თანამოქალაქეები ძალიან დიდი ნაწილი ვერც ინფლაციას ვერ ეწევა, ვერც ფასებს ვერ ეწევა, ბატონო და მათი ანაზღაურება ცოტა ადეკვატურად რომ იზრდებოდეს, კარგი იქნება. ბატონო დავით, რა ვიცი 300, 400 და 500 ლარი ადამიანის ხელფასი აქვს. იმას რო ქონდეს რაღაც მინიმუმ 20%-ით მაინც რომ მოუმატოთ. ეხლა იმ მუნიციპალიტეტის დაქვემდებარებაში არაერთი ბატონო დავით, ვისა 300 და 400. არა, მოდით შეხედეთ, მოდი 400, 500 იყოს და 600 იყოს, გაბატონო მარეხი. ბაღის მასწავლებელს და აღმზრდელებს და სკოლებს შევოგითვლით. მე 10% მარტო არა, გაცილებით უფრო მეტი გაიზარდოთ და ისინი ვფიქრობ ტექნიკა. ბაღის მასწავლებლებს წელს როგორც ცენტრალური ადამიანებს, რომელსაც აქვს იმის ნახევარი ხელფასი, რაც შეიძლება კონდეს უშუალოდ ადგილობრივი, ჩვენ მეუბნებით, რომ 300 ლარი აქვს ხელფასი. ჩვენ გეუბნებით, რომ არა, 700 ლარია, ხო ბატონო დავით, ბაღში ყველაზე არის თანამშრომლები, ნახარ. არა, ადამიანები არიან, ეს იყო პატივცემული. შეიძლება ტექნიკურ პერსონალს წარმოადგენდნენ, არის დამლაგებლებია, გარაჟებია, არაერთი თანამდებობა არის, სადაც ადამიანები დაბალანაზღაურებას შეეულობენ. ეხლა მიმდინარე წელს უკვე 300 ლარს ხელზე ნუ დავიხვევთ, მაპატია. არა, 400-ზე გესაუბრებთ, მაგრამ არც 300-ზე არ მისვენდით, ბატონო ალეგო, არც 400-ზე მოყვებით და არც მაგაზე არ მისვენდით. დავიხვევთ, იმიტომ რომ უსმენთ ერთმანეთს. ქუთაისის მოსახლეობაზე წულსა ამ მთავარ საფინანსო დოკუმენტის მიღებას, რაც რა თქმა უნდა ცვლილებებიც იქნება, მაგრამ ვერც ვერავის ვერ მივაწერ ახლა ოპოზიციიდან იმას, რომ მრავალშვილიანებებზე რა თქმა უნდა ის იყო ჩვენი რეკომენდაცია და ჩვენი წინადადება და მაქსიმალურად ვიქნებით ჩართული, რომ თელის განმავლობაში რაკაც ვთქვათ იყოს ხელშესახები ის, რომ ჩვენ ეს გავაკეთოთ და მივიყვანოთ ბოლომდე, რაც შეეხება ხელფასების ზრდას, უბრალოდ
ჩვენი სტატისტიკა და ჩვენი გუნდის სტატისტიკა ბალოტონ ალექსანდრეს რაღაც არ მოსწონს, მაგრამ შეიძლება ეხლა ვიღაცა თქვას, რომ პირდაპირ გეტყვით, რომ თქვენი გუნდის სტატისტიკა როდის თქვა არის ისაღები და ბიუჯეტზე ზრუნველი როდის გამოდგა თქვენი ლიდერები, ვისაც თქვენ შემოგზავნით, რომლებიც $1,500,000 ამერიკულ დოლარს ითხოვდა საქართველოს ბიუჯეტიდან და სტრასბურგის წაგების შემდეგ იქეთ დაეკისრათ $600,000 ამერიკული დოლარის გადახდა. ასე რომ იმ გუნდის წარმომადგენლები და კიდევ მეორები, რომლებიც არიან ხადაზმული თაღლითები ბიუჯეტზე, აი როგორ გითხრათ, ადამიანების მეორე კიდევ რომ პრიორიტეტები ზუსტად დავალაგეთ ისე აღმასრულებელთან ერთად ყველა მუხლი არის გავლილი, ყველა პრიორიტეტი ჩვენთან ერთად არის მაჟორიტარებთან და სიისწევლებთან, ჩვენ კოლეგებთან გავლილი და პრიორიტეტების დავალაგეთ ისე, როგორც ეს არის მოთხოვნილი მოსახლეობიდან, რომელიც აუცილებლად გადაწყვეტას მოითხოვს 2021 წელს. თორე ყველაფერი ერთად რა თქმა უნდა ვერ, მაგრამ აუცილებლობიდან გამომდინარე პრიორიტეტები ნამდვილად არის დალაგებული ის. დიახ, 400, 500, 600 საბავშვო ბაღებში მაგალითისთვის გეუბნებით და სპორტული დაწესებულებების გაერთიანებების სახელოვნებო დაწესებულებებში ძირითად ნაწილს ადამიანებს აქვს 1000 ლარზე ნაკლები ხელფასი. ჩემი აზრი მდგომარეობდა შემდეგში. ვუმატებთ ამ ადამიანებს მაგალითად აპარატი იქნება, საკრებულო, თვითმმართველობა, საშტატო ნუსხაში ყოფ ადამიანებს ანაზღაურებს. კარგია. ისე მოვინდომოთ, რომ იქით სხვებს მოუმატოთ ადამიანებს, რომელსაც 1000 ლარზე დაბალი ხელფასი. ნახეთ, 1% მატება კონდეს. სტრასბურგი და ერთი და იგივე ზევსაუბრეთ. არა მარტო საჯარო მოხელეებს, არამედ თვითმმართველობის რამდენად ადეკვატურია ხელფასების ზრდა. აი მოდი ჩვენ ბატონო გიორგი მაგათ ადგილობრივ თვითმმართველობა შევეშვათ და იქით ახლა ძალიან კარგად ვიცით 100, 12, 15 ხო და ადგილობრივ თვითმმართველობას რო შევეშვათ და ვწდებით ხავს 1000 ლარი მე მაქვს თქვენთან ერთი კითხვა რომ ვწდებით თვითმმართველობის კომპეტენციას და გადავდივართ სხვაგან თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ აი ნაციონალების მათი მმართველობის დროს თქვენნაირი ოპოზიციონერს რამდენი ექნებოდა სკოლაში ხელფასი მასწავლებლად რომ იმუშავებს რამდენი ექნებოდა ხელფასი თქვენნაირი ოპოზიციონერს მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებაში იმდენი ხო დარწმუნებული ხარ რომ თქვენ საკრებულოში დარწმუნებული ვარ ოპოზიციაში იქნებოდით და მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლება თქვენ ასე ხელფასს მოგცემდათ რამდენი გქონდათ მაშინ ხელფასი და დღეს რამდენი აქვს მასწავლებლის ხელფასი კარგი იქნება კიდევ უფრო მეტი დინამიკა იყოს განათლების სისტემაში. კარგი იქნება რა თქმა უნდა. თუმცა იმას აღიარებთ რომ დინამიკა არის. იმიტომ რომ მოდი 10 წლის უკან რაც გვაქვს დაგეგმილი, ეხლადელი უკვე 10%-იანის დიდ გათვალისწინებული სახელფასოზე და ამ ნიშნულზე 25%-ით მეტი გვაქვს დაგეგმილი ჯამში სოციალური და ჯანდაცვის პროგრამები. ეს შეგვიძლია ვთქვათ, იქ გაერთიანებულია ძალიან ბევრი პროგრამა და პროგრამა და სულ შეიძლება იმაზე მსჯელობა, რომელ პროგრამაში შეიძლება უფრო მეტი იყოს, ან უფრო ნაკლები, რას უნდა შეიძლება მოაკლო და რას დაამატო. ეს ზრდა და ზოგადად ეხა ბატონი პეტრეს ასაკითხიც გამოვიტანა საშტატო ნუსხაში ცვლილების შესახებ, ეს ვიცით რომ საყოველთაოა წლები აკეთდება და სახელმწიფო ბიუჯეტში 1460 რაც იყო განსაზღვრული საბაზრო ხელფასი გახდა 1600 ამას გამოიწვია ავტომატურად 10%-იანი ზრდა, უფრო ზუსტად 9.76%. ეს აისახა ავტომატურად ჩვენ საშტატო ნუსხაში და მარტო ჩვენთან არა ეს მოხდა ნებისმიერ საჯარო დაწესებულებაში და რაც შეეხება შედარებას უბრალოდ მაგალითისთვის მოგიყვანეთ რომ აღემატება 25% სოციალური და ჯანდაცვის პროგრამების ჯამი მერიაში სახელფასო ხარჯის ჯამს. და რავაშვილიანებზე ჩვენ კომისიაზე ვიმსჯელეთ მახსოვს და მე შემდეგაც გქონდა მაგის შემდეგაც შეიძლება და წლის განმავლობაში ვეცდებით რომ რაღაც ხელშესახები რაღაც დამატებითი რესურსი გამოვცემნოთ და კონკრეტულად ამ პროგრამის პარალელში რაღაც გარკვეული კონკრეტული თანხა დავამატოთ და გავზარდოთ. ჩვენ ხა კარგი არის მივესალმებით, როცა ადამიანს რომელსაც აქვს 1500, 1600 ლარი ანაზღაურება მას ასე ვთქვათ, ანაზღაურება ეზრდება, მაგრამ არის ძალიან საკმაო ნაწილი ჩვენს ქალაქში ადამიანებისა, სკოლამდელ დაწესებულებებში
რა ვიცი, სპორტულ და საგანმანათლებლო დაწესებულებებს, სახელოვნებო სკოლებში, რომლებსაც ანაზღაურება არ აქვს. 1000 ლარი. დიახ. არა, უბრალოდ მეტი მატება იყოს მაგალითად იმ ნაწილში, სადაც ადამიანებს 1000 ლარზე ნაკლები აქვთ ანაზღაურება. მათ მოემატოთ ხელფასი 20%-ის ოდენობით. იყოს იქით 10%-იანი მატება, კი ბატონო, მისასალმებელია ინფლაციის ფასების ზრდის არაერთი რაიმის გათვალისწინებით ადამიანები ვერ ეწევიან ფასებს, ასე რომ ვთქვათ, რომელიც ამ წუთში ბაზარზეა, ყველა მიცით ამის შესახებ. ამიტომ იყო ინიციატივაზე საუბარი, რომ უბრალოდ ამ ადამიანებს ხელფასი კიდევ უფრო გაზრდოდათ. ადამიანებს, რომელთა ანაზღაურება 1000 ლარზე ნაკლებია. და ზოგ შემთხვევაში არის 400, 500 და 600 ლარიც კი. ეს იქნება სკოლები, ეს იქნება ბაღები კიდევ ერთხელ და რა ვიცი, არაერთ დაწესებულება რა. ქუთაისის დედაქალაქად გადაქცევის იდეა დააყენა ქუთაისში საკრებულოს ხდომაზე პარტია გირჩის დეპუტატმა თეკლა მებურიშვილმა. ქალაქის ბიუჯეტის შეფასებისას მან აღნიშნა, რომ დოკუმენტში ყველაზე მთავარი ქალაქის განვითარების გეგმა არ არის წარმოდგენილი. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს ბიუჯეტი არ ასახავს ქალაქის განვითარების გეგმას. ქალაქის განვითარების გეგმის ასახვა არ ხდება ამ ბიუჯეტში და მით უმეტეს ეს ბიუჯეტი თავის თავს ამოწურავს 1 წლის შემდგომ და იგივე გასაჭირი დაგვედგება 2027 წლის ბიუჯეტშიც, ხო? ეს პრობლემა მუდმივად ესე ცირკულაციას განიცდის, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს რეალური ცვლილების მოლოდინი. რეალური ცვლილება, რომელიც ამ ქალაქში უნდა მოხდეს, ეს არის, რომ ეს ქალაქი გახდეს დედაქალაქი. პრემიერ-მინისტრმა რამდენიმე კვირის წინ განცხადებაც გააკეთა, რომ თბილისი უნდა განიტვირთოს იმ ადმინისტრაციული შენობებისაგან, რომელიც თბილისში არის განთავსებული და ახალი შენობები აშენდეს მთაზე. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ დღევანდელ მომენტში გვაქვს უნიკალური შანსი, რომელიც უნდა გამოვიყენოთ ქუთაისლებმა. ეს შანსი არის, რომ ქუთაისი გახდეს დედაქალაქი. ამ იდეას უარს ვერავინ ვერ გვეტყვის. იდეაში ვერავინ ვერ ეტყვის, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ქუთაისლების ხარდაჭერა ნებისმიერ დროს მნიშვნელოვანი იქნება მთავრობისთვისაც და ზოგადად ადამიანების ცხოვრება შეიცვლება თბილისშიც და თბილისელებისთვის ეს იდეა მოსაწონი იქნება და ქუთაისლებისთვის, რომლებიც რეალურად დღევანდელ დღეს ვერ ხედავენ რა პერსპექტივად უნდა განვითარდეს ქალაქი. მოსახლეობა გადინებას განიცდის. ანუ მოსახლეობა არაში ადამიანები ჩვენს ქალაქში არ ბრუნდებიან ადამიანები იმისათვის, რომ აქ ცხოვრება გააგრძელო, იმიტომ რომ პერსპექტივას ვერ ხედავენ ამ ქალაქში და უცებ გაჩნდება ძალიან დიდი ეკონომიკური შესაძლებლობა. სივრცე, რომლის გამოყენების შემთხვევაში ვფიქრობ, რომ ამ ქალაქს უნიკალური შანსი მიეცემა და ადამიანებს, რომლებიც ამ ქალაქში ცხოვრობენ, ის გასაჭირი არ დაუდგებათ, რომ იფიქრონ 2027 წლის ბიუჯეტში მისი პრობლემა გადაწყდება თუ ვერ გადაწყდება. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც უნდა ვივსჯელოთ. მე შევთავაზე ქალაქის საკრებულოს თავმჯდომარესაც და მერსაც ამ იდეაზე მუშაობა. მეც ვფიქრობ, რომ ჩემი რესურსით 100%-ით ჩართული ვიქნები, რომ რაღაცნაირად ამ ცვლილებას სათავე დაუდგეს, მაგრამ არ ვიცი ამ იდეის მხარდაჭერის რეალური მოლოდინი მე არ მაქვს. ქუთაისში არის რამდენიმე სკოლა რეაბილიტაციის პროცესში. მათ შორის მეოთხე საჯარო სკოლა სრულად გახლავთ დანგრეული. 2025 წლის ივლისის თვეში უნდა დასრულებულიყო სკოლის მშენებლობა. ჯერჯერობით ჩვენ აქ უყურებთ მაპატიეს და ორმოს მხოლოდ ასე რომ ვთქვათ, კიდევ ერთხელ ხაზგასმით 25. საკრებულოს ხდომაზე ყურადღება ასევე გამახვილდა 2026 წელს ქუთაისში დაგეგმილ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებზე და სკოლების რეაბილიტაციის გაჭიანურების პროცესზე. საკითხზე ვრცლად ისაუბრა ქუთაისის მერმა დავით ერემეიშვილმა. მისი თქმით, მალე ქუთაის ექნება მრავალფუნქციური სპორტული სასახლე, რაც ასევე შეასრულებს საკონცერტო არენის მოვალეობასაც. ასევე მან ყურადღება გაამახვილა ყოფილი პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე რეკრეაციული სივრცის მოწყობის საკითხზე. ცვლად მერის მიერ გაკეთებულ კომენტარს თქვენ შეგიძლიათ გაიცნოთ ჩვენს Facebook და YouTube გვერდებზე. ბიბლიოთეკა უკვე დაცლის პროცესში არის. რეალურად პროექტი არსებობს, ის საფუძველზე უნდა გახორციელდეს სამუშაოები და აი ხა მასშტაბიდან გამომდინარე, ალბათ იქაც წარმოგიდგენიათ რა თანხებისთან იქნება საუბარი. მოსწავლე ახალგაზრდობის პარკი, რომელიც მდებარეობს ჭავჭავაძის და თაბუკაშვილის კვეთაზე. დაწყებული არის ბატონო ალექსანდრეს სრული რეაბილიტაცია, დღესაც იქ აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები, შეგიძლიათ ნებისმიერ დროს მიბრძანდეთ, დაათვალიეროთ. ჭავჭავაძის ეგრეთ წოდებულ ხიდებთან არის ძალიან დიდი ტერიტორია, რომელიც ლიტაფონის ქარხნის გაგრძელებაზე არის. დღეის მდგომარეობით მიმდინარეობს კონკურსი
და წარმოდგენილი არის რამოდენიმე ვერსია, როგორი რეკრეაციული სივრცე შეიძლება იქ გაკეთდეს. და ეხლა ალბათ იტყვით, რომ ამდენი დასვენება, ამდენი რეკრეაცია, ამდენი გასართობი ხალხს როცა უჭირს თქვენ რამდენ სკვერებს რატო აკეთებთ. დამატებით იმასაც გეტყვით, რომ ჩვენ პრემიერის ინიციატივით მიმდინარე წლის იანვრის თვეში ჩაგვერიცხა 40 მილიონი ლარი და ამ 40 მილიონ ლარსთან დავალება მოყვა, რომ მოქალაქეებიდან წამოსული პრობლემები აიღეთ და ეცადეთ, რომ ეს პრობლემები მოაგვაროთ ამ თანხით. ჩვენი მეგობრები, თქვენი კოლეგები გავიდნენ მაშინ ველზე, მოიტანეს ყველა ის პრობლემა, რაც იმ დროისათვის არსებობდა ქალაქში და უბნებში და ამ თანხით, ამ 40 მილიონ ლარით ჩვენ ვეცადეთ, რომ მაქსიმალურად დროულად მოგვეგვარებინა ეს პრობლემები. ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა, რაც ქალაქს წლების განმავლობაში აწუხებდა, გეთანხმებით, ჯერა რომ თქვენ ციციც და მეც ხედავდი ამას ყოველთვის, იყო დასუფთავების პრობლემა. ქალაქს იმდენად ძველი ტექნიკა ყავდა, ფიზიკურად ვერ ახერხებდა შესაბამის სამსახური, ქალაქზე მომსახურეობა გაეწია დროულად. ამისათვის დაახლოებით 25 ერთეული სპეციალიზირებული ტექნიკა იქნა შეძენილი, რომლის უდიდესი ნაწილი უკვე შემოსული არის ქალაქში და წლის ბოლომდე დამატებით კიდევ უნდა შემოვიდეს რაოდენობაც სადღაც 5 ერთეული არის დარჩენილი, რომელსაც ველოდებით. ნაგვის შემკრები ურნები სრულიად განახდება ქალაქში და მომდევნო წლის დასაწყისში ალბათ იანვრის ბოლოდან დავიწყებთ ქალაქში ამ ნაგვის შემკრები ურნების ჩანაცვლებაც. პროგრამა, რომელიც ქუთაისში არ ყოფილა, ეს არის ლიფტების პროგრამა. ჩვენ მხოლოდ რემონტით შევდიოდით სადარბაზოებში და ყოველთვის ვიწევდა რამოდენიმე თვეში ისევ აღნიშნულ პრობლემას რო დავბრუნებოდით შეკეთების კუთხით ვამბობ. თანხა იხარჯებოდა, მაგრამ შედეგს რამოდენიმე თვის მერე ისევ კარგავდით და გადავწყვიტეთ, რომ სრულიად ახალი ლიფტებით შევსულიყავით, რომ არც ერთი სადარბაზო ქუთაისში ძველი ლიფტით არ დარჩება. აღარ ვსაუბრობ საგზაო ინფრასტრუქტურაზე, დამცავ კედლებზე, ფასადებზე, სანიაღვრე სისტემაზე და ყველაზე მეტად რაც მიხარია ალბათ მეც და ჩემ მეგობრებსაც არის ქალაქისთვის იმ სილამაზის დაბრუნება, რასაც ფასადების სრული რეაბილიტაცია ქვია. დანარჩენს იმ საკითხებს, რაზედაც ისაუბრეთ, გეთანხმებით მეოთხე სკოლაზე, რომ სერიოზული პრობლემა არის და იქ კომპანია უკვე რომელმაც თავის დროზე დაიწყო გრევის სამუშაოები, მიატოვა ეს ტენდერის პირობა და ის თავისთვის აგებს პასუხს ამაზე. სამინისტრო არის ინფორმირებული ყველა ამ დეტალის შესახებ და ველოდებით უახლოეს პერიოდში, რომ ახალი ტენდერი გამოცხადდეს მეოთხე სკოლის აბშენებაზე. თან ეს არის არეალში არის ეს სკოლა, სტატუსიც თავის მატარებელი სტატუსი ჰქონდა და ამიტომ ამ საკითხს ძალიან ფაქიზად უნდა მოყვება და ვფიქრობთ, რომ ძალიან მალე უკვე ეს ახალი პირობით ტენდერზე დაიდება მეოთხე სკოლის მშენებლობა.